ვაიმე! ჩემი ოპერატორი მეუბნება, რომ არსებული ოთხი ბურთიდან და რატომ ოთხი? თითო დარტყმაზე გვაქვს ორი ბურთი. ერთი უნდა ავაგდო ჰაერში და შემდგომ მეორეს უნდა დავარტყა ფეხი და იქნება ჰაერში მყოფ ბურთს მოარტყაო. უფრო სწორად ესე არ უთქვამს, იქნებ მოარტყაო, ვიცი როგორ მოარტყამო და გადავიღოთო. შესაბამისად, მე რა დამრჩენია მონამორჩილს. გარდა იმისა, რომ მუზას ეს ოხუნჯური სურვილები ავასრულოთ. ოღონდ არც მიცდია როგორ უნდა გავაკეთო. გამორიცხე. აი, არც გაიელო. ვაიმე! მგონი ახლოს ვიყავი, ხო? არა. ნუ ერთი 100 ჯერ რო დავარტყათ სადღაც ვიზამთ, 100-იც არა, ჰა. 40-50, მაგრამ დღევანდელ ორ ჩელენჯში როგორ მეზიზღება ეს სიტყვა, ხო იცი? ორი ჩელენჯი. დღევანდელ ორ შენს სურვილში დავმარცხდი, მაგრამ მეგობრებო, გახსოვდეთ, რომ შალვა ყოველთვის ძლიერი ბრუნდება ხოლმე ამ რუბრიკის სახით. ჩაო, ჩაო.